მოგესალმებით ყველას. Დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო დღე. Დაახლოებით 3 კვირის წინ ჩვენ გამოვაცხადეთ ღია კონკურსი პოლიციის ახალი შენობის ესკიზურ პროექტზე. Დაახლოებით 51-მა მონაწილემ მიიღო კონკურსში მონაწილეობა. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ უცხოეთიდან, გერმანიიდან, იტალიიდან მიიღეს მონაწილეობა, ასევე არქიტექტორებმა, დიზაინერებმა. Საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ 51 ესკიზური პროექტი. Რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ შევადგინეთ ჟიური შემადგენლობა დავაკომპლექტ შემდეგნაირად. Დაახლოებით 5 პროფესიონალი არქიტექტურისგან შედგებოდა ჟიური და 2 ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი სამეცნიერო წარმომადგენელი. ჟიური მიიღო ობიექტური გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პრეცედენტი, ეს არის ახალი მიდგომა საკითხებისადმი, რომ აღარ ხდება ქვეყანაში ამ სამინისტროში ერთ პიროვნული გადაწყვეტილების მიღება. Ჩვენ პირიქით დავეკითხეთ აზრი პროფესიონალებს, ჩვენ მათ მოუსმინეთ და მათ მიიღეს გადაწყვეტილება. Ფიქრობ, ასეთი მიდგომა იქნება სარგებლო ზოგადად ქვეყნისთვის, საქმისთვის. Როგორც იცით, კონკურსი მიმდინარეობდა 2 დავალებაზე: პოლიციის შენობა მსხვილი ქალაქისთვის და მაგალითად იქნა არჩეული თბილისის გაგარინის მოედნის მიმდებარე ტერიტორია და პოლიციის შენობა მუნიციპალური ცენტრისთვის და მაგალითი იქნა არჩეული მტკვრის სანაპირო ქალაქ ბორჯომში. Კონკურსი გახლართ ანონიმური, როგორც ეს საერთოდ მსოფლიოში მიღებული არის, ანუ ჩვენ არ ვიცით გამარჯვებულთა ვინაობა, ექვსნიშნა ნომრით იქნა დაფარული ყველა ნამუშევარი და მოწოდებული მათი გვარები ცალკე კონვერტებში. ეხლა მე თქვენ თვალს წინ ნამდვილად ჭეშმარიტად ასე იყო მთელი ამ დღეების განმავლობაში წარმოდგენა არ ჰქონდა ვინ ღებულობდა მონაწილეობას, თქვენ თვალს წინ გავხსნი ამ კონვერტებს. ქალაქ ბორჯომზე, ხო? ქალაქ ბორჯომზე გამარჯვებული არის პროექტი 19-2892. გამარჯვებული ლაშა ბარბლიშვილი. აქ იმყოფება. მოგილოცავთ. მოგესალმებით. იგი გახლავთ ახალგაზრდა არქიტექტორი, მარტო მუშაობდი ამ პროექტზე 1999 წელს დაბადებული და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ მოულოცავთ მას ამ დიდ გამარჯვებას. სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ ჟურის სხვა წევრები, ვინც აქ იმყოფება, დამემოწმებიან, რომ გადაწყვეტილება ბორჯომის გამარჯვებულ შესახებ ნამდვილად აი ესე გამოკვეთილად იქნა მიღებული თავის დროზე. Ნამდვილად ეს ლიდერი იყო ყველა ნამუშევართა შორის. ეხლა თბილისი. თბილისში გამოიმარჯვა პროექტმა 03713. ეს არის უკვე ორგანიზაცია შპს დემარკი. მისი საავტორო ჯგუფის ხელმძღვანელი დიმიტრი მოძმანიშვილი. აქ იმყოფება. მოგილოცავთ. ეს პროექტიც თბილისში სიმჭიდროვე, ასე ვთქვათ, საინტერესო პროექტებისა უფრო მაღალი აღმოჩნდა ბორჯომთან შედარებით. იქაც ძალიან კარგი პროექტები იყო, მაგრამ თბილისში უფრო რთული გამოსარჩევი იყო, მაგრამ ჟურიმ მიიღო ამ შემთხვევაშიც ერთხმად გადაწყვეტილება, ასე რომ მოულოცოთ ავტორს კიდევ ერთხელ.
ორი სიტყვით, როგორც ჟურის თავმჯდომარეს, მინისტრმა უკვე აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დაკომპლექტება ჟურისა მოხდა ძირითადად პროფესიულ ბაზაზე. პირიქით, ჩვენ აი ამ პერიოდის განმავლობაში ჟურის სამინისტროს წარმომადგენელ ორ წევრს ვეკითხებოდით მათ აზრს იმ თვალსაზრისით, რომ აი აშენებადობა, ბიუჯეტთან მიმართვა და ისინი ყოველთვის ნახულობდნენ გზას, რომ ჩვენთან ერთად მივსულიყავით კონსენსუსამდე და რა თქმა უნდა, მხატვრული და არქიტექტურული სახე მთლიანად ჟურის წევრები ავაგებთ ამაზე პასუხს და ერთხმა გადაწყვეტილება ყოველთვის იქნა მიღებული. დიდი მადლობა ჟურის წევრებსაც მუშაობისათვის. დიდი მადლობა. დავალება იყო შემიქმნა პოლიციის შენობის დიზაინი. გაგანინის მოედანზე თბილისში არსებული პოლიციის შენობის ადგილზე. შენობა უნდა გამოხატოს როგორც პროგრესულ მიდგომას, ასევე თანამედროვე მასალებით ნაყოფი გადაწყვეტილი და არქიტექტურული. კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ პოლიცია როგორც ჩაკეტილი სისტემა მაქსიმალურად შევეცადეთ ინტეგრირებული ყოფილიყო საზოგადოებასთან და ხალხთან. ამიტომ ქვედა ნაწილი ორი სართული შევჭერით მაქსიმალურად და შევქმნით კონსულურად გადმოხურული სივრცე გამწვანებული და მყუდრო გარემო. და ასევე ლიფტის და კიბის უჯრედით ავდივართ მესამე სართულზე, სადაც არის სპორტული დარბაზი და აქ შეიძლება პოლიციის თანამშრომლებს და საზოგადოების სხვა წევრებს ერთად ივარჯიშო. ძალიან გახმარული კონკურსი გამოდგა ის, რომელიც აღმოჩნდა ბოლოს. Ну, ყველა მიცოდა, რომ თქვენის მეცოდა რომ გარდებოდა და ავიდეს და შევედი პოლიციის საიტზე და პოლიციის საიტზე იქ გამოცხადებული პირობები ვნახე ყველაფერი და დავინტერესდა დავიწყე მუშაობა. გადავწყვიტე, რომ ეს საზოგადოებრივი სივრცე არ ჩაკეტილიყო. და შენობაში გავატარე, ასე ვთქვათ, ეს ხალხის მოძრაობის ეს ალღა. და ამან შექმნა ძირითადი არქიტექტურული სახე. დანარჩენი შენობა არის, ანუ ამ გვირაბის გარდა, სადა ძალიან მარტივად და შენებადი და სათავეშორ სიაპიც. ეს მთავარ არქიტექტურული სახეს, ანუ ფუნქციურად გამართული არის, შეგიძლიათ ნახოთ. დანარჩენი შენობა არის ძალიან მარტივი, თეთრი, მსუბუქი.